ეს მივდივართ სათევზაო დილის 7 საათი არის. ბადეები გვაქვს ჩაგებული და ეხა უნდა ამოვიღოთ დიდი ალბათობით შიგნით თევზი იქნება და განახებთ შიგნით რამხელა თევზი იქნება. სავარაუდოდ იქ დავანთ ერთ ცეცხლს და იქ შევწვათ, თუ არ შევწვავთ იქ, ჩემს სახლში შევწვათ და ყველაფერს განახებთ. წამოყვანილი ყავს თევზი. ეხა აი ესენი არიან, ორნი არიან. აი ეს არის ჩემი მოთევზაო ბიჭი და ეს არის მისი მარჯვენა ხელი. ის ნახვა, ვისაც მოგწონთ, ჩვენ გამოიწერეთ არხი რა აუცილებლად. და ჩვენ გვქვია რიბაკი ბიჭები. და თუ მოგეწონებათ, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს გამოწერა. გვინდათ რომ ჩვენ ბევრი სათევზაო ვიდეოები დავდოთ და ასევე ჩვენ ქოხსაც განახებთ, როდესაც თევზებსაც შევწვავთ. მოკლედ დავადგებით გზას და დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, დავადგით გზას, ეხა აქ რო ჩავალთ, იქ კიდევ არის ერთ შესახვევი, იქ შევალთ და ნახებთ ყველაფერს რა და როგორ პრობლემია, მდინარესაც განახებთ აუცილებლად და მოკლედ იმ გზასთან მივალთ და დაგიბრუნდებით. მოკლედ მოვედით ტერიტორიულად ამ ადგილას, ეხა არის აგერ კარები, აქ უნდა შევიდეთ ეხა მეგობრებო, ესე და აი ხმა თუ გესმით, არ ვიცი მე მესმის. მოდის მდინარე, მდინარესაც აუცილებლად განახებთ. ეხა მივიდეთ. მოკლედ მეგობრებო, ბიჭები ეგერ გარბიან, ერთ სული აქვთ როდის ნახავენ ბადეებს. ბადეებსაც დაგანახებთ და თევზსაც აუცილებლად თუ იყოს შიგნით რამე. აქ კიდევ ერთი კარები არის. და აქაც გვიწევს შესვლა, აქ ცოტა ეკლები არის. ფრთხილად უნდა ვიყოთ. იძახიანი გაება თევზიო, მეც არ ვიცი. მივალ და გავარკვევ და დაგანახებთ ასევე თქვენც. ბადეები არ ჩანანო, იძახის მოთევზაო ბიჭი. ჩანს ბადე ორივე. აბა. ელამები ხართ? მაგრამ თევზი მგონი არ არის. აი, მაგრამ იქ თევზი არ არის. ამას შეიძლება არის. ხო, მათ არ ხდება. ეს ცოტა აი ეგრე შო გაჩე. აი გრაბუთ. არა. არა, არაფერი არ არის და გადასაგდებია ეს ბადე რა. აუ, ის თევზი რო გაგვიქცა, მაგრად გამიტყდა რა. გიო, მიდი მეორე სავაი. მეორე აიქითა. აი არ ხვდა. აი იქით არის მეორე. მან არაფერიც არ არის. რა იმას მე რა ვქნიდი? ვერც ამოვიღებ მაგას. სავა მიქნია პირდაპირ. თან ის შაკოსია. აჩო რა ვარ რა ყველა ვარიანტი. თუ ერთს ამოიღებ იყოს რა. მაგათ ერთო. მოკლედ მეგობრებო, თევზი არ ყავს და ეხა დაგათვალიერებთ მე და ჩემი ძმაკაცი ამ ადგილს. ბადე შოდი ამოიღებ ბადეს ამის იზავენ რა. წავიდეთ დიდი თავგადასავალი გველის შორს უნდა წავიდეთ მეგობრებო, მაგრამ საინტერესო ამბები ხდება. ცოტათი საშიში ადგილიც არისო, გამიგია მე, მაგრამ განახებთ თქვენს. მე არ მეშინია იმ ადგილას. წამო ლუკა. მოკლედ წავალთ მეგობრებო. აი ეხა ბაყაყი ჩახტა. მოდის ჩვენი ძმაკაცი ერთი. მეგობრებო, ძალიან წორილი გზა სიმართლე თქვენ წალახიდან. კი. ახ რამოდენჯერმე ფეხი დაგვისურდა. აი ეხაც კინაღა წავიქეცი მეგობრებო. ესეთი გზა არის რთული. ეხა აქ უნდა გავიდეთ. აი დამიცურდა ფეხი ისევ. ძალიან ცუდი გზაა, თან ფეხი მტკივა მაგრად. მოვედით ადგილთან ახლოს და აქ არის ერთი სანიაღორე ძველი. აი განახე, აი ეს სანიაღორე, არ ვიცი აქ რატომ არის, მაგრამ წყალიც მოდის ეხა. გურყარ მოდიოდა. აუ, ერთი მეგობრებო ძლივს. ხა ობი არის აქ ეს. ობი არის აქ და ხილად უნდა გადამოვიდეთ, თორე დავიხევ შარვალზე. გადმო ლუკა. ახლოს იმ ტერიტორიასთან ძალიან ახლოს ვართ ხა. განახეთ ეხა აქ ვითარებას. ასევე არ დაგაუწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწვევა. მე ჩვენ კიდე კაი ხანი არ დავამთავრებთ ამ ვიდეოს, იმიტომ რომ რამე უნდა განახოთ. ბევრი თავგადასავალი გვაქვს. აი აქ არის რაღაცა ბოჭკა. მეგობრებო. ეხლა მაგათ გადავძღებით ცეცხა არის. და დამწყო საბჯულს განახეთ. რაღაცა შენობა არის დამწყარი განახებთ და ვიღაცის ტანსაცმელია და არ ვიცი და შთაბეჭდილებები დაგვიწერეთ კომენტარებში თუ შეიძლება. არ ვიცი აქ რა ამბები მოხდა, მაგრამ როგორც გითხარით, ასში ამბები მომესიმა ამ ადგილში. მე არ მესიმა. ეს რამსაფერში და თქვენ თუ ეს მოგეწონებათ, რამსაფერში ჩამოსვლა მოგინდებათ. ეს სოფელი არის სახლთან და ეს სოფელი არის აბანოს საჯარო. დიახ. ჩვენ ვართ აბანოს საჯარო სკოლის მოსწავლეები. დიახ, სწორად გითხრათ ლუკამ. ეს შენობა, რომელსაც გეუბნებოდათ ჩვენი ბატონი ლუკა, აი აქ არის. არ შეხვიდე, თავზე დაგენგრევა. გამოდი. აი ეს რაღაცნაირად ჩამოტეხილი მეგობრებო. არ ვიცი აქ რა მოხდა, მე გაგებაში არ ვარ, მაგრამ აქედკენ ყრია ისა ხალხის ტანსაცმელი. ამის იქით აღარ წავს ვარ და ეხლა გაიწერეს ფაქტიკით რა ხდება. ეს თვითონ წავა. აი ფეხსაცმელი, აი ეს ფეხსაცმელი ვიპოვეთ და ამის მერე აღარ წავსულ ვართ. და აქეთ სისხლიანი პარკი თუ აი. მაგრამ მაგას ვერ განახებთ, აკრძალულია ვიდეოში. მოკლედ მოვედით ამ ადგილთან და აი აგე არის ეს მაიკა აქ და რაღაცაზე მიგაშნებს ლუკა. აი ნაჭერი. აი ეს თუ ხედავ. შავი რო არის. აი ეგა არ ვიცით რა ამბები მოხდა. ჩვენ გაგებაში არ ვართ და აქეთკენ არის კიდევ ღობე. რა თქმა უნდა აქ არ გადავალთ ჩვენ, იმიტომ რომ აქ რაღაც შენობა დავინახე და რა ვიღაცის სახლია. ეხლა ვიგანახებთ, მიმახლოვდები და განახებთ. რა თქმა უნდა, ჩვენ აღარ გადავალთ ამის აქეთ. აი ვარ ჩანს ვიდეოში. აი ეს, აი აქ. ცხოვრობენ აი ამ სახლში, აი აქ რო არის. აი ამ სახლში შეიძლება ცხოვრობენ და ჩვენ რა თქმა უნდა სახლში არ. იმიტომ შეიძლება ეს ვაგინოლა. დიახ. კარგით, მოთევზაო ბიჭებთან მივალთ, აბა რა ხდება? აი, მაგრამ ამას განახეთ, მეგონი, ანთებზე ხომ და იყო და აი აქ კიდე რაღაცას წყალი გდია, მე როგორც შევამჩნიე. როგორც მე მგონი ჩააქრეს. გახრეტილია, უყურეთ. აი განახეთ თუ გახრეტილია. მე მგონი ამით ცეცხლი ჩააქრეს. არ ვიცი. შეიძლება ამ ცეცხლმა გამოიწვია და აი აქა თუ დავყირებ, თუ დავწვრები და იმ სახლამდე მოკლედ მივიდა რა. ხო და დაიწვა დიდალათავით. კარგი, ეხლა მეზაო ბიჭებთან. ოიმე. აი აქ. აი ეს შენობა. ამ ყველაფერს მეგობრებო თქვენთვის ვაკეთებთ. ძალიან გვეშინია. ქვევრი ძალიან. აი ეხლა უნდა გავიქცეთ აქედან, თორე კარები ღიაა და შეიძლება ვინმე ბიჭებთან მივალ და დაგიბრუნდებით მეგობრებო ახლა. მოკლედ მეგობრებო გამოვიქეცით იქიდან. არ ვიცი, ენით ვერ აგიხსნით, რანაირი ადგილი იყო. მაგრამ როგორც დავინახეთ, კარები ღია იყო და ვიღაცა ადამიანები იყვნენ. შეიძლება მაგათმა გადაწვეს სახლი, არ ვიცი. ან შეიძლება ცეცხლმა გადაწვა, როგორც ლუკამ თქვა. ბიჭები იქითკენ არიან, ბევრი მანძილი არ დარჩა. წამო ერთად მივიდეთ ბიჭებთან. ხო, ლუკა იძახის მეგობრებო, რომ ხე არ დაგვიცილდეს, იმიტომ რომ მართლაც საშიშია. აი აქ რამოდენიმეჯერ, აი მეგობრებო, აქ აი დაუსვლა და ვიღაცას ფსავები გვაქვს ჩვენ რა. დაუცვლა აქ ვიღაცას ვეხი. არ ვიცი მართლა, ძალიან საშიში ადგილი იყო. ენით ვერ აგიხსნით, აი პირდაპირ მნიშვნელ. ენით ვერ აგიხსნით რა. შეიძლება ვიღაცა ცხოვრობს. აი მეგობრებო, შეიძლება მიტოვებულია, მაგრამ ჩვენ წეხა გითხარით სადაც ეს სოფელია, ამიტომ გიჩვენთ რომ ჩამოხვიდეთ და ნახოთ ეს ყველა. აი საბას უყურეთ უბრალოდ როგორ არის ეკრანებში გახლართული, აი ნახეთ. სულ ეკრანები აქვს. ძვლის გამოვახტით იქიდან. მოკლედ მეგობრებო, თევზი ვერ დავუწარით სამწუხაროდ, მაგრამ სახლში გვყავს რამოდენიმე ცალი, საღამოსკენ შევწვავთ, მაგრამ ვერ განახეთ სამწუხაროდ და აქ უნდა დავამთავროთ ჩვენი ვიდეო. გემშვიდობებით სულ ყველა. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ჩვენ გვაწერია რიბაკი ბიჭები და ყველა ვნახეთ ვიდეო აუცილებლად. მე და ლუკამ რაც ვნახეთ, ძალიან საშიში იყო და ჩვენ მეგობრებსაც არ ჯერათ და ეხლა ვანახებთ ვიდეოს. მოკლედ გემშვიდობებით. პაკა. პაკა.